მოგესალმებით მეგობრებო და კვლავ საღამო და კვლავ ონლაინ ეთერი ეთმობა ძალიან მაგარ გათამაშებას, რომელიც ყოველ დღე 19:45 წუთზე საქართველოს ეროვნული ლატარიის Facebook და YouTube არხებზე მოდის თქვენთან მეგობრებო. პატარა ფაქტი ისტორიიდან და დავიწყოთ. 1926 წელს დღევანდელ დღეს დაიბადა მსოფლიო კინემატოგრაფიაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მსახიობი კომიკოსი ლესლი ნილსენი, მეგობრებო. 84 წლის განმავლობაში მისი ცხოვრების მან 100-ზე მეტ ფილმში ითამაშა, 1500-ზე მეტ ტელეგადაცემაში მიიღო მონაწილეობა და 220 სხვადასხვა პერსონაჟი ყავს ნათამაშები კინოსა თუ თეატრის სცენაზე და კანადის მთავარი ორდენიც მიღებული აქვს ჯერ კიდევ ცხოვრებაში. ლესლი ნილსენის დაბადების დღეა, ძალიან მაგარი ფილმები, ვიცით მისი მონაწილეობით და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით მეგობრებო, ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2670 ტირაჟი გახსნილად გამომიცხადებია 224000 ლარზე მეტი ჰ და ჰ 225-ზე რომ ავა. ჯეკპოტია თქვენთვის გადამნახული და 16000 ლართან არის და ლარზე არის მისული მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა რა მოხდება საღამოს დღეს. 3 2 1 აბა ოქროს ბურთო, აბა ყველას გისურვებ წარმატებას და მოგებას და ოქროს ბურთს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ზარმაცობ, ოქროს ბურთო ზარმაცობ, არ არის ეგ კარგი, დასაწყისში იწყებ და მერე რაღაცა გემართება. აშკარად გვინდა რომ დღეს ამოხვიდე და ჩამოგვიგორდე. ძალიან გაგვახარებ ყველას. ბოლო პერიოდში 20-იანების და 30-იანების ფარგლებში 20-დან 30-მდე ბურთები ცხელი ბურთები გახდა და აი დასკვნა კიდევ ერთი ამისა 25 პირველი ბურთი ჩამოგორდა და 25 გვაქვს. მეორე ბურთიც გვაქვს დღევანდელ ამბავში, ცოტა ქვემოთ ჩამოვედით საკმაოდ 11. 11, 11, 25 და 11 უკვე არის გათამაშებაში. მესამე ბურთი, სად ასულა? ზემოთ ავიდა კვლავ ამბავი და 31 არის მესამე ბურთი. უკვე სამი ბურთი არის ოქროს ბურთო, გაგვახარე დღეს რა იქნება? ჰა? ხუთიანი, ლოტო 5 35 ოქროს ბურთში, მეოთხე ბურთი ჩამოგორდა ხუთიანი, ოთხი ბურთი უკვე გვაქვს და აბა ახლა ვნახოთ როგორ დამთავრდება ტირაჟი, გვექნება თუ არა ოქროს ბურთი? არა. დღესაც ზარმაცობს ოქროს ბურთი. სამაგეროდ გვაქვს სამიანი მეგობრებო, 2670 ტირაჟი, აი ასე დასრულდა და გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია წავიდა. 25, 11, 31, 5 და 3. როგორც ყოველთვის ამ დროს დიახ, ლოტო.ჯი მეგობრებო, ძალიან მაგარი საიტი, უცბად შედის, ყველგან სადაც კი ინტერნეტია, რომელი პლატფორმაც არ უნდა გქონდეთ. გართობის დიდი სამყარო რომ გელოდებათ უკვე იცით და სულ რაღაც ორ დღეში პარასკევს 6.42-ის მორიგი გათამაშება გელოდებათ და ონლაინ შეგიძლიათ 6.42-ის ბილეთები შეიძინოთ იქვე ლოტო.ჯი-ზე, ოქროს ბურთის ბილეთებიც იქვე არის და არ დაგავიწყდეთ, ჩვენ ყოველდღე ვართ ონლაინ ეთერში. 811 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ოთხ ნაწილად გაიყო დღევანდელი მესამე კატეგორიის მოგების ფონდი. ასეთი ამბავი იყო დღეს. ყველას მოგებას გისურვებ, ნახოთ რა იქნება ხვალ.